Ehle movedit. Tot ai, o să tavi gal, tavi gal care chelim tkiwa. Imi rom tom. Cușii sac maut zime igois. E sari e ti chatsma, e sari unazesi, unazesi ria peris. Vardis pe ea, kide mukicha, sari zalia ria. Mă clar piera. Tavi ceru ise ceamic, sa ceamic, la pregi kniaze, da? Lobiani? Frida Lobiani. Da, ia și lui, hoale, ce ai ți-o și de da, bine. Mă știu la sub tata copila, bau și tabe, kide veci cu ebre. Am ascult, ce ai ți-o scolaș. Barbare, mă vedi, e hlada. Barbare, sunt hale, barbare, de la gena, tu alo svelki, ava momitane, metkida, momitana. Happy Land și uigavit, mezoblis bauși și ubileze. Hoda. Nu, rogor tradiția, ger bauși abii mirtmeven, mere mșoblebi, da, mșoblebi romi urtmevdi, te spovi, da, ise vreo, de dao, acat tu și ei lebă ți-o dao, da. Lobiani, mirtua. Ai mă vedit, da, gavi, hade, da, scăi, da, barbari, scăi, au ghe, hoț, abii, metchi, am omit, ane, da, am omit, ane. Dau jeki tu arată, metki video, ce da, vizuale, metki chat, era asta, n-am relax, dau jeki, te da sa ceva lipsi eu. Ise ce am eșina. Rato. Asulis în vaceame, da, hlobit. Mai me dai, ți-ar fi tharat. Eha, dila sa ketia tu sami tu otri dria, viciro, quira drisit, hut sa ze unda vicot happy lunch. Vargetil, hut sa ze vici. Dilas vine bivre, da, voi uita tiske au de chi. Araperi sačmeli, ai va, saier tot araperi sačmeli, ai rico, saier tot. Da, Gavila Gerovic, odiro, eclesia și nata sulu, ne lasa da Ioane, da, am atat ragața mai mură, pasca u kete, bisa na sačmela de mimdot. Lasa arța uide eclesia și mereța uide, tot am guiane, pitra, dil cadre, Ioane, ța uide. Hoda? Da, bla, romi, de cum au decât zahali, ca ta, ragați, sunt ucole, sunt ucole, sunt ucole, sunt ucole, peri, mă uitam ca ica, sunt mama. Vizina, ce e mama tine. Hoda, mă uitam, mă uitam, ne cava, da, bla, fi ce ora vet, vedam tine ca ce ora, ica, ca ce e, bla, ca iar ura vet. Ho, zahali ca ce ora. Am mazlis țoli, da? Ce m-am zis? Ho. Ho, da. Vei pe când vă utrari, robet, că este asemenea, cu tisați sus, o apirept, metke, ce mi-ați trebuit să-ți asula smetkira, da, nu, mașina este ta avide tu. Ești lilo și ceabă vide, da, ta avide, da, e ca ucion, ca vacă celebri, că să. Ho, da, meri, am asemenea, uite, mi-am gori, mi-am cu tisna hevali mahsus smetkira, at omrat smetki. Tu, e cu tisna hevali, am cu timetki. Am asupra un pop de ahlo, pirul sadze, cu cartofili sau aură, unde au ceamot sačmeli. Da, ragața este ceva ce am obașeps metkira. Tal paralelul ăla borșit audgi. O ca su, tilas. Magdros i-a zis, o hutse, ne-a zis, n-a hivar de un opili avic. Hoda? Și eu vedi mesenge și la hena tias moțelul de țeria. Hutsi, e hutiani baxus. O tris n-a hivar de. Vai, mă, da, mă, arată, și ca o ihede, ca o ihede, ca maxen, dar o. Lasă smot anili, racuiebes, potle biru abzoane. Racuiebes, potle biru abzoane, roa gete pol, mă, roa așa. Didi potle, hali. Ispanahi. O, ai ega. Ega, smot anili, e gunde, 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 Mă calitez cartofilul șeit, ragața, rogada uitoale, gada uitoale, samist, hutmetul, ze, unagavide, cahlidan.
რომ აქ დროისთვის ვიყოთ ადგილზე. მარკეთილის მეტრო და საკმაოდ მოშორებით არის ეს ეფილენდი და ხომ უნდა მივიდე ადგილამდე არა? ცოტა ადრე მოგვიწევს, მაგრამ 15-8 კლია სამს, ანუ 9:00 საათში ერთი დადის მარშრუტკა შაბათი კვირა და მაშინ დაგვაგვიადებოდა და ისევ ამჯობინე რომ ჩვენ დავლოდებოდით და ნორმალურ დროზე მისულიყავით და ეს ყველაფერი ნახე ანუ 3:15 წუთზე უნდა წავიდეთ და ეს ყველაფერი ნახე 2:15 წუთზე. ერთი საათი მქონდა იმისთვის რომ ეს შემწარმოხრაკული სუნი ხუამდიოდა თავზე თმებზე და სუყველგან უნდა აბანოს ჩავსულიყავი. ნინო უნდა მომეწესრიგებინა, პლუს საჭმელი მქონდა გაშლი ის მოგველაგებინა, აი არ ვიცი და მანიკური წავისვი გარეთ რომ გავბოდი უკვე. მანიკური რა ის უფერული. იმიტომ რომ სუ დილას რო ისინი დავხეხე ქვაბები და რაღაცებს უ დამტუ და რა ვიცი რა მოუვიდა აღჭილებს და დამტურა რა არის გოგო? დაგმტრა. დაგმტრა რა არის? დაგემტრა. ხო, დაგემტრა. აბუეთ, დედა ძიება ფტოს. ხო და. ეხლა ეს უსადმე წაგე ყოდა გაგეფუჭებინა, მაინც არ იტყობოდა უფერულიყო უბრალოდ წავისვი, რომ საქერცლიები დაემალა რა. მივიქლები, მოვიქლები ჰაერში. ზუსტად 15 წუთზე გავواردით გარეთ კოლგით, იმიტომ რომ კარგად წვიმდა და წავედით მე ვიძინა და ნინო. სახში ბრძანდებოდა მარტო ბარბარე, კატა და ზაღლი და ყველაფერი სხვა დანარჩენი. ეხლა არის, ნუ 6 საათზე უკვე სახში ვიყავით რა. ზუსტად 6 საათზე. იგი დავლიყავა, მაგრამ აი ესე მინდოდა გულიანად თქვენთან ერთად დამელი ამ დიხანია. აი ესე ადამიანებია თქვენთან ერთად ყავა. თა დავისვენ, ფეხები დამეღალ. ვიცეკვე, მარას ვიზავდი კაც, ვიცეკვე რომელია რო. ხო ვიცი ყენინ. კარაოკეზე ყო. კი არა, უნდა მეთამაშე კიდეც. ვითამაშეთ აი ეს. აი ესეთი ეჯერადი ჭიქები როა იმის ამ უფერული არა, ქაღალდისები როა, წვენისები, მაგაში უნდა ბურთი გაგებერა და ბურთით უნდა აგეღო და გადაგეტანა მეორე ადგილას. ხო და ჩემი ნათხოვარი კბილებით ვერა ვქენი ესა. მოდი გოგო. ხო დაგივარდა. ხო, დაივარდა. გაჩდიქი რა. თან სანამ გამოხვიდოდი მაგამდე. ხო, არა. ყოველ შემთხვევაში მოვიგებდით, უბრალოდ მე მაგიდიდან ჩამოვარდა. ბოლო ვინც მეტანა მაგიდიდან ჩამოვარდა დადებული ჩიქათორე რა ხც. მოკლედ. მე სხვა თამაში უნდა გვეთამაშა და სანამ დაუბრუნდით ადგილიდან სადაც მეფეებით თავის ფეხით მიდიოდნენ. სანამ მაგი ადგილი დავდიოდით, უკვე караოკე ცეკვები იყო დაწებული და მოდი ვიცეკოთო მარტო თამაში ვეღარ მოასწარეთ. ჯერ დაიწუთებათაც. გაგძელე რა შეკაიკაც ცოტა ხატი რა. ჩემი გოგუა. დედა. ერთი მე გავაჩენ შვილებსა და ერთი ესა. ყვილა მაქვს იმედი. გოგო ბავშვები არ უნდა გააჩინო. ესე იგი, ჩვენ უბანში ნინოსტოლი ბავშვები არიან ბეორნი. იოანე სტოლი იყო, მარტო იოანე იყო და იყო მარიამი. ვიდეოში გამოჩნდება მარო. უზომოდ მიყვარს, აი უზომოდ მიყვარს მარი იოანე სტოლი. იოანე, მარიამი და ბარბარე იყვნენ ხოლმე სამნი თანატოლები. ნინოსტოლები ცირამდენი არიან. ანუ აი ესე 4-5 წელის ზემოთ ქვემოთ სხვა უბარუა რა, მაგრამ მაინც ერთნი რო არიან. ესე იგი, დაჩი, ირაკლი, ბაჩო, ნინო, ნიცა, ანდრია, ნია, ლილე. იქით ნანასები რა ქვია ნანას ბიჭს? ვინ ნანასს? სკოლაში რომ მუშაობს. ორი ბიჭი ყავს კიდე და კიდე ახლა იუბილარი რომელიც იყო იმისი დედიკო ელოდება პატარას. ეგიცი რომელი დედიკოა, რომელსაც გითხარით, რომ უკვე 7 წელია მეთქი, რომ ცდილობენ, რომ ყავდეთ კიდე მეორე და უიმედო მდგომარეობიდან რომ გამოიყვნენ და მოკლედ მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ეს უიმედო და ესეთი მდგომარეობა უცბად შეცვალათ სიხარულით და ელოდებიან პატარას. ეგ კიდე ერთი და კიდე ერთი მეზობელი ელოდება ტყუპებს. ოჰო.
Ირაკლის და ბაჩოს დედა. ელოდება ტყუპებს, რომელიც დაიბადება სექტემბერში. იმედია 18-ში. ხოდა ძალიან გამიხარდა, მოკლედ. შენ დაბადების დღეზე. ძალიან ბევრი იქნებიან და გამახსენა ჩემი თავი. იმიტომ რომ ჩემ უბანში ვიყავით ჩვენ ძალიან ბევრი, ეს 4-5 წელი ზემოთქვევოთ, არავინ არ უყურება. ყველანი ერთად ვიყავით და ერთი ცუდი ის არის, რომ სოფელში ძალიან ბევრი სკვერები გააკეთეს სინამდვილეში რა, მაგრამ აი თვითონ ამ უბანში, სადაც ეს ამდენი ბავშვია, საკმაოდ მოშორებით არის ერთი გასართობი ადგილი. და იქ თუ ოფიციალურად არ წაიყვანე, ისე ვერ გაუშვებ რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მანქანა მოძრაობს საშიშია. ხო და რა ვიცი, იქნებ იმედი არის, რომ ერთი არის აქეთი ადგილი. სავადმყოფოებს, სადაც და ხიან სავადმყოფოები, მე მგონია რომ ცოტა ხანში გადავა ქვემოთ, სადაც კეთდება სხვა და აი ეს დიდი ეზოსავით, არ ვიცი ვისია რა არის, ყოველ შემთხვევაში ბევრმა თქვა რომ ეტა აქ გაკეთდეს. სურვილია უბრალოდ, თორემ ისე ვამბობ, რა არის ტერიტორია, სადაც შეიძლება გაკეთდეს. ვისია რა არის, არ ვიცი, მაგრამ ვიმ წეღანაც მაგას ვამბობდით, რომ ვიმედოვნებთო, რომ იქნებ რაღაცა იყოს, რომ აი ბავში გაუშვა, ისეთი ადგილია, რომ იქ არც მანქანა მოხდება, არც არაფერი და იქნება და ითამაშებენ და გაერთობიან რა და აი უბნის სიყვარულს და უბნის ერთობას და იმას იგრძნობენ. ხო და აი სინამდვილეში მთლიანობაში რა საკავს უყურებ? შოიცა? არ ვიცი. აი ქაქ ნეკნები, მუცელში არავინ არ უსის. რა გიხარია მე? და თუ აგიზის ბაიები? უკუდავს. გოგო. დასიკაი. ერფენზე რა დადის ხოლმე? კარგი დაანებეთ. დაიღალა. მიდი შენი მეცადინე, მიდი. ხოდა ესე რა, ერთი წუთით. აი ესე თუ შევხვდებით ხოლმე სადმე ერთმანეთს. რამდენი ხანია მართლა ისე არ შევხვედროთ. შენ ტელეფონი მათხოვეთი, შენ გენაცვალე. მომე. ის თამაში ხოცი. გავინა თუ ამის თანა კაი კაი გოგო, ესე როგორ უნდა ბნელოდეს სულ, მოიცა? ივაყუტო. აი ეს. კაი შეიძლება ფხაჭი. TikTok-ი არა და მეორე რა ქვია? TikTok-ი არა მეორე. ნინო, კია და ბარბარე რა. რამდენი მყავს? რა ქვია? გაუშვი, ეგ არ არის თამაში. YouTube-ი, TikTok-ი. არა, TikTok-ი. Instagram-ი. Instagram-ში არის ბარბარე შესული. მე დავაჭირე თობა ხელს. აჰა, всё. ეხლა წავალ მე დავიძინე ბავშვებ, თქვენ წყდარათ იყავით 7 წუთი. მე მეცადინე. დედა არ გაახვიძო, დედა დაღალილი არის. სხვათა შორის იმის მიუხედავად, რომ ერთობიან ასე თუ ისე ბავშვები ესეთ რაღაცაზე, გასართობ ცენტრში თუ რაღაცა, ფიქრობ, რომ ამდენმა გასართობმა ცენტრებმა დაკარგეს ხალისი, არა, ხარისხი, ხალისი, ხარისხი. ადრე უფრო სხვანაირები იყო, სხვანაირი იყო. ეხლა თითქოს უფრო ერთფეროვანი გართობებია. იმის მიუხედავად, რომ ერთობიან ბავშვები და დასამახსოვრებელია ესეთი დღეები, რასაც ვაკვირდები ხოლმე ამ ბოლო პერიოდში, სადაც ვყოფილი ვართ და სანაცნობო საახლობლოში, რაღაცა უფრო ჯობია, რომ კონკურენცია გაზარდონ იმის მხრივ, სად უფრო მაგარი გართობა იქნება ბავშვების და მშობლებისაც. თითქოს ყველგან ერთი და იგივეა და ყველაზე კარგი გასართობი ცენტრი არის აი ლევან მასწავლებელი, რომ აკეთებს ყოველ სასტუმროში. სასტუმროში, მაგრად ფერთობით, ოღონდ მართლა. ძალიან მაგარი. ყველაზე კარგი იყო ქობულეთში. ხო გახსოთ სკამობანა? ხო გახსოთ? ერთი ეგ ვიდეო უნდა ვიპოვოთ, ახლიდან დავდო. დე. რა მაგარი იყო სკამობანაში. სულ ყველა გადავთხლიშ, გადმოვთხლიშე. დე, სკამობანას რო თამაშობთ ხოლმე კლასში სპორტის გაკვეთილზე, ისა. შენ მეთოდს ვიყენებ. ჩემ მეთოდი რომელი გასროლისა? დავიგე, ფიგე. ის იყო მაგარი. ხო უყურებდი საღამოს რომ დაგვაწვინე ჩვენ შენს დაწეკი, უყურებდი? რამდენი ვიცინე.
ჩემი ტელეფონი იყო დამჭირდარი და იყო სასტუმროში მაღლა შეერთებული. სკობულეთში ვაპობ და ბარბარეს ვთქვი, შენ ტელეფონით გადაიღო თავიდან ბოლომდე მეთ. ეს არის ბარბარეს გადაღებული და არ არის ცუდად გადაღებული, კარგად არის გადაღებული, მაგრამ მე ხო ეს არ მქონდა ნანახი. მე ბარბარეც წავიდა დავაწვინე რაღაცა 10-11-ში ჩვენ გავაგრძელებთ დაბლა. გართობა ერთ სიტყვით ბოლოს ის წინეს და მე რვაველი მეუბნები ბარბარე მეთქეთი გადმომიგზავნე მეთქი. ბლუთუზით გადმოგზავნე რომ ხარისხი არ დაკარგოთ რა. აი კუჭი მტკიო და იმდენი ვიცინე მე რო იქ ჩემი თავი ვნახე იმდენად აღარ მახსოვდა იმდენად ის რაღაცას ერთ საათის თან საკმაოდ ის ვიყავით ეს კოქტეილები და რაღაცები მქონდა და ლეული და აი კუჭი მტკიო და აი ბოლო ხმაზე ვიხე კეთა კოქტეილები სადაც ძალიან მაგარი იყო და კარგად მიყვარს ესეთი რაღაცები, როცა ადამიანი გეპატიჟება სადმე არ აქვს მშობლობა დაბადების დღე იქნება, ის იქნება, ის იქნება. როცა სამაგისოდ არ შემიძლია არ დავჭდები არსად. თუ ცოტა გაკლია რაღაცა ესე ჯერ აი ბავშვობაში ვიყავი ცოტა აი ბარბარე როა ეხლა ცოტა რო რაღაცა სწხვენია და რაღაცა ზუსტად მასეთი ვიყავი მე. ზუსტად მასეთი მერჩივნა ცალკე, ჩემთვის ცოტა შორს, კარგი. რა ვცხოვ. აი დო სიმღერაც ეყვა რაღაცა როა ისე როგ წვენია სხვა ზუსტად მასეთი ვიყავი და მერე და მერე აი უკვე სასწავლის პერიოდში უკვე ვთქვი რომ პირიქით რა თუ არა და კიდევაც გვიან ვთქვი ეს და გვიან აღმოვაჩინე ჩემ თავში და დავიჭირე გამბედაობა იმის რომ რატომაც არა რაც იცის უნდა გამოვაჩინო ისე შენ საკისასიკეთოთ და უნდა გაერთო მაქსიმალურად ზომების ზომის მიხედვით და ჩარჩოების მიხედვით რა თქმა უნდა დედმეტი არ უნდა მოგივიდეს არაფერი და მოგად კარგად უნდა გაერთო და ეხლა სულ მაქსიმალურად მაგას შვები და მაგას ვაკეთებ სადაც არ უნდა ვიყო აუყო იმ გარემოს რომ მარტო მოგონებათ იქ ყოფნარ გამახსენდეს არამედ გამახსენდეს იქ რომ აი ქრო ვიყავი და აი სიტუაცია რო იყო აი სიტუაცია საჩემოდ გამოვიყენე და ძალიან მაგრად გავერთე. ამიტომ მაქსიმალურად ვაკეთებ ხოლმე მაგას და ანე მაკატას დაწოდა ეგდო. ძალიან შემეკითხნენ მესენჯერში, ეხლა მოვედი და ბევრი რამე არ მინახია სინამდვილეში, უბრალოდ მეთქი ვიდეო ჩავწერო სანამ ყავას დავლებ და მოვასწრებ რომ სანამ ჩავალ და კრუკს გავაკეთებ ერთ სიტყვით. რო ახსენებ ხოლმეო ფატის და სოფოსო ვინ არიან შენი და საიდან იცნობ და რო გაგვარკვიო გეტყვით არც არაფერი მაქვს დასამალი და არც მალავ რატომ უნდა დავყას გეტყვით ეხლავე ბარბარე ერთ წუთი რა დაახლოებით ერთი წელია უფრო მეტი YouTube-ზე რო ვიდეოების დადება დავიწყე და ცოტა მასშტაბურად რო ყოველ როი წვეც მიარტყი მაგიდის წვეც წამოეგო წადინი წად გეტკინა მოკლედ წლების წინ წელწად ნახევარი რაც ესე მასიურად გამოველი YouTube სივრცეზე ერთ სიტყვით და დაიწყო ჩემ და გასაკვირად ხალხის სწრაფად დამატება და ერთ დღისითაც მომდის მესიჯი მესენჯერში რომ ვარ ფრანგული სპეციალისტი და ჩემი თქვენ დამიდიდი პატივისცემის ნიშნად თქვენ შვილებს თუ ექნებათ სურვილი შევასწავლი ფრანგულ ენა ძალიან მოწიწებით. ჯანი დაეწოს, მაშინ მოწიწებით იყო. ხო და არა, უნდა ვთქვა და სამალი რა მაქვს, ხო და ნუ ბარბარე შევთავაზე ხა ნინო შევთავაზებას აზრი არა ჰქონდა ბარბარე შევთავაზე და ვიცოდი უკვე პასუხი რომ არა ჰქონდა ის და ინტერესი ზოგადად ენების მიმართ, მაგრამ ვიცოდი რომ იოანე იტყოდა თანხმობას. იმიტომ რომ პატაი ნინოზე პატარა რო იყო, მაშინ დაიწყო რუსულისა და ინგლისურის თავისი შესწავლა. იოანეს ვკითხე რომ მეთქი ესე ესე ამბავია და თუ ონლაინ. მოკლედ წელწადზე მეტია იოანე სწავლობს ფრანგულს და ასწავლის ფატი. ჩვენი ურთიერთობა შედგა ესე პირველი დარეკვა მახსოვს მესენჯერში ფატის რო დაურეკე, ფატი კარგად მისმინე და კარგად ისა ქენიო იოანეს უთხარ რომ პირველ გაკვეთილზეო დედა დაგვეხმაროსო უბრალოდ რომ რაღაცები სწრაფად ამოიწერო და მახსოვს ეს დღე რომ გამარჯობათ, მადლობთ,
თქვენ ხო კარგად ესე რო გიჭის რა და მოკეთ რაღაცები ამოვიწერე და ესე რომ მანახედა იხლა ხამას უაწერია რა და ესე ეჭირა აბუეტი რო იყო ხო და მე რო ვთხარ ჩამოწიე ეს და ვიმეო როგორ მოკეთ აი ესე დავიწყე შეხუმრება რომ როგორ მამაიმუნებო თუ რაღაცა რო ზემოთ აწიე ქვემოთ ჩამოწიე რაღაცა ეგე ერთი დღე მეორე დღე მესამე დღე მიწერა მოწერა რაღაცა და ფატი ეხლა ვნახე პირველად ბორჯომში რო ვიყავ თუმცა მგონია რომ кай ხნის წინ ვნახე და кай ხანია ვიცნობ და ძალიან სამართლიანი ადამიანია რაც მოსწონს რაც არ მოსწონს მოვა და მეტყვის გულიანად ასევე იცის კომენტარების წერა ზუსტად ასე გულიანად როგორც ჩემთან ასევე ალბათ სხვაგან მე არ ვეხები და არ ვეუბნები აქის წერე იქის წერე ან რადგანაც ჩემთან წერს და ჩემიანია სხვაგან არ უნდა დაწერს რაღაცა მოკლედ ფატი არის ადამიანი რომელიც არის სამართლის სიმართლიანო სამართლიანობის მოყვარული ადამიანი დე აი აქედან ვიცნობ ფატის და აქედან გახდა ფატი რაღაცნაირად ჩემი, ჩემ გვერდში მდგომი, ჩემი მეგობარი, ჩემი ძალიან ახლობელი. ასევე ნუცა გახსოვთ ქობულეთში რომ შევხვდით, ნუცასაც ანალოგიურად არ გამოირჩევა ნუცა კომენტარების წერით, სხვა სტილის საღამოთი თუ დაჯდება და მოიცრის ხოლმე თავისთვის რაღაცა მომწეროს მე, წერს ხოლმე იშვიათად ეგეც კომენტარებს, თორე ისე პირადში ყოველდღიურად. ხო, ნუცა მაშინ ვნახე, მერე ფატი ვნახე და სოფოს რა შეეხება, სოფოს რო ახსენებ ხოლმე, ანალიტიკოსებს რო ახსენებ ხოლმე და რაღაცა. სოფო არ მინახია. სოფო თვალითაც არ მინახია, ჯერ საერთოდ არ მინახია, მაგრამ ფატის მერე მომივიდა ესეთი მესიჯი, რომ ძალიან გთხოვო, ესე გამარჯობა, გაგიმარჯოთი როგორ ხარ, რა თქმა უნდა, მესენჯერში და დავუსვი და დაანებე თავი ცოტა. ძალიან გთხოვო კუნას როცა ანუ შევიო მარიამი ახსენოსო თავის გოგო ბარბარეს ტოლი ყავ ერთი წელი დიდი სოფოს და ძალიან გთხოვდა მარიამ ძალიან გთხოვა რომ ახსენოს კუნამო თოჯინარგვა დალაგებაზეო და რაღაცა ესეციო მითხრა თემები რა სპეციალურად საკუთარ შულს რო ღეხებოდა და მეთქი კუნამ ჩაწერა მე ვიდეო რომ მარია დაალაგე გოგო რო გაისვლი გამოისვლი და მოკლედ ესე მარიამის მიმართულებით იყო კუნას ვიდეო ერთი ჩაწერილი. მე ეს ემოციები გამომიგზავნა მარიამის, მე ერთხელ მივწერეთ ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ და მოკლედ სოფოც აღმოჩნდა ის ადამიანი, რომელიც ნუცას და ფატის გვერდზე დაიკავა ძალიან ძვირფასი ადგილი. თუმცა ახლა ძალიან ბევრი ხართ კიდე, რომლებიც წერთ, შორენა სალამი, ხათო სალამი, თამო სალამი. ვინც ბევრი ხართ და რაღაცნაირად გგონია რომ кай ხარ არ მინახი ხართ, მაგრამ გიცნობ. თუმცა არავინ არ მინახია გარდა ფატისი და გარდა ნუცასი. სოფო უნდა მენახა ახლა გითხრათ, ამის აბუეტობა უნდა გითხრათ, მოიცადეთ. და ახლა როგორ შეგხვდება? ხო, არა, ვერ მოახერხა მაშინ. ახლა წავედ ერთი თვის წინ და არა, ერთი ორი თვის წინ, ხო? და ახლობით ხო ეგე იყო ნინო ანდრიას დაბადების დღე როცა იყო ჩემ მეზობლისა წავედით ვარკეთილში ნემოში ხო და წავედით ხო და ისეთი პერიოდი იყო რომ აქ დღეს იცოფოს ნათესავის დაბადების დღეც იყო და მოკლედ თბილისში მოვდივარო და შეგხვდე როგორც იქნება ვნახავთ ერთმანეთს რომ ძალიან გვიხარია მე აქედან ჭკვაზე არავარ ისიქიდან არის გაწეწილი და მოკლედ წამოვიდა ის საკუთარი მანქანა განაჩემსავით ცხენი ვიდადის მანქანით ხო და უთხარი ვარკეთილში ცენტრალური გზის პირას არის გასართობი ცენტრი ნემო. ნემო, კარგად აიმახსოვრეთ, ნემო იყო. მივედით ნემოში, ჩვენ 15 წუთში, სოფლი და 15 წუთში ვიყავით ნემოში. როგორ არ ვიცი, მაგრამ ვიყავით. ახლა მივდივართ და სანამ ნემოსთან ვიყავთ, ფეხით უნდა ავიაროთ მე და ნინომის ადგილი და ურეკავ სოფო სადახარ მეთქი და გოგო აქ ვარ უკვე გელოდებიო, გასართობ ცენტთან ვდგევარ. ეხა ვიყურები და მე ვხედავ ამ გასართობ ცენტს, რომ შორს არის, მაგრამ ჩანს. არავინ არადგა. საერთოდ არავინ არადგა იქ. და
რაღაცი მივიერ მივიღე. ხა ვფიქრობ ეხლა მე თუკიდან რაღაცა მომახდება თვალებზე ხელს ამაფარებს და რაღაცა ეგეთი. ჯანი დაიწოს არა ვინ არ არის. გამიხედე, გამოვიხედე, არა ვინ არ არის. მარიამი უნდა იყოს და სოფო. ანუ სოფო და თავისი გოგო. არ არის. მე კი მემალებიან. გამიხედე, გამოვიხედე, არ არის და ჰა. დავრეკე, სოფო სადახალ. გოგო განსართობ ცენტრთანავ დგავარო? აი ხავარო კარექტარო სადახარ მე ვთხარი კარექტარ მე ვარ მე შესადახარ შეიძლება და გასართობ ცენტრთან იდგა ოღონ მინიონებთან აბეთი 9 ჯერ ვთხარი ხალო თევზი ნემო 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 არა წავიდა სარფალა მინიონთან და იყო კოკი მოკლედ ჩაჯდა მანქანაში სანამ მე ეს გამოვიდა მე იქ შუქნიშები ეს ორ მხრივი მოძრაობა რაღაცა რაღაცა და არ მინახია სოფო ისე ჩაიერა იმ დღისით რომ ის რაღაც აღასტაფაში წავიდა და მე მარკოპში წამოვედი აბუეტი დაიკარგა არ არის ეგ ქალაქელი ქალი ეგ უნდა გოში ატრიალო ბატ აი ესე არ მინახია სოფო თვალის დამკვრელი არა ვარ ფიზიკურად თორე ისე კი მესენჯერში მშვენიერი გოგო ვარი რასეჩი აი ესეთები არიან სოფო ფატიდან უცა რომ მკითხეთ ვინ არიანო. და რაღაც კი. ესა. ამა ნამდვილი ხნის წინ ჩაიცო ხალათი ტუალეტში მიდიოდა. აღარ გინდა შულო გაიხადე სელფი. ესა რა ქვია? ნაიცა რიქში დგა. ფატი. მოდი აქეთ აქ მოდი. დაიცა ორი წუთი ტელეფონი. ფატი 2000. ჩაცმულო. ფატი 2000. 22 წელს და ფატი 2023-ში. დაო. 2022 წელს ხო ისე იყო, ვითე რა ქვია. რაღაცნაირად და ეგე არ გიწევდა რაღაცე. ანუ 2020-ში ის მოწიწებით ახ იყო ფატიო და ეხლაო. დაიცა როგორ ის რა გეშველი, გველო. ეგ ეგეთო. ძალი. მოვალე. ძალი ნინოს მისამაკ. პეპელა, ნელა დახურე კარებით. დაგვეცა და დაგვემხო. ეს ყავა დავდი ეს. უი, არ დამილები. რატო რა თქავჩული? გაცივდა და ისე გავაცხალე. აი ეს შე რა გიდა. ტელეფონი. ტელეფონი და кай ცხოვრება მე მესმინდოდა, მაგრამ არა მქონდა. გავაცხალე. აი ესე კარგა გავერთეთ. შვენი ერთხე იყო. უბრალოდ დღეს წერს ასრუტი არ ჩამისთია. რა სიტყვა ბარბარე უნდა? გაიხედე, გამოიხედე, აბა ძალიან არ დააკვირდე. უფრო უცბად გახკარა, არაფერი არ უნდა. გაიხედე, გდია, მოვალიდე თვალი. გაიხედე, აი აქაცა გდია, იქთან ვერ მოვალიდებ. ხალიჩას მივაპირე. ზევით აიხედე. შვენი ერთი სუფთა ხალიჩა გვაქვსილო. ახლა მაგალ 18 დავინა. აი ეს. დავიღე, დავწვევ, დავიწინებ. გავისურვებ. ტელეფონი უნდა. ჩანხარ. ვაიმე. ლობიანი უჭამე. ივირთვი. ო გამოაცხერა. ა გებრიელი იყო. ო გამოაცხერა. იყოს. არა. იყოს არ ხოლე გამოაცხებ ლობიანი რა თუნდა გამოაცხოთ ხო ბორში გაქვს საჭმელად ხოლე გამოაცხებ ბორშიანს გავაკეთე კომპოსტოები კომპოსტებს ამოუწყდა ჩაუყარე ცოტა წვენი ის ვიყიდოთ ფენოვანი ხაჭო ცომი ვინ დაიყო გახედე აბა ვინმე ხوارი ძახს ისინ წაიღე ეს არა აბა გახედე ის ბორში ხო არ არის ნელა გოგო ის უნდა წაიღოთ. რაღაცამ დაიკიბლა აშკარად. ხოლე ისე შეიძლება ვიყიდო ფენოვანი ცომი სამარხოები ეგე. და ლობიო დადგა. ხომშიდობა აქ დაბლა ახლა. აბა ვინაციოდა.
Nela. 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 Amara gamoidana. Me ai să gîp cerghina dabadevis dgese gauș gîna imaze gau țiuia calo. Gauat popa. Am javit va șeileba datgma cețx. Ciota khani. Ciotaiber gau. Ciot tore jam umșuda. Go go, lobioni hoçabe ikha. Lobioni. Lobioni. Lobio hoçame, lobiani hoçame. Kho. Ai khla, ai chwero tamashu. Da chota fri. Fri da fri ar vitsi me, randomi fri chame. Lobioni randomi chame. 1. Chemtanats hoçame mere, me 2. Ara. Ik ariqo deda chwentan. Ce înseamnă bucur marto ai să ceame? Aba și eroi ce chiră ceame? Fri marto. Da, hacea puri, o? Ara. Alu și energie ceame? Hacea puri anu. Te gde. Armi ceame, ai tori o. Anu fri ceame, ica da ce înseamnă ceame lobi anu. Ha. Da moc și da. Da ta spune să sunt gaga prie da ceame, mexicuri. Da ge mexicuri, kide. Ui, mexicuri ze gama xinda, sopo mitrau, martlau, martlau, țină ze. Video și chiar da comentarii da mi era da ai sau rogorat sau am Mexicul smart la me mi gura mega da webo da ise da ara o martlam me goni euro da utsao ara feri gaxexet kargat bubkit kaniani patara kartofilebi gaceri chuaze Mexicul sar mambo katso ravici ege kia tore me kaniana tege 4-at gavciri kholme chauqli jamshi davaskhav zets davaqavi marils davaqavi kins Tuanit sara isa, xmelat, xmelat, utxosune, nu rat sa gac pilpili, merese unda, da meret siu tapaze, kiera da jarunaze, da au debdo kargat unu gaptelot, xeli, tesero ești pena igos, ranu, cinaze tualo di xome tito tito, ese zurgi tuala gebdi, ese jaris katsebi, itmara ara, ese kargat da, cekiro tito pena ze igos, anu zemuda nagalunda ilagos, ra kargat da, კარგად გახურებულ საშუალო ცეცხლზე შედგი. Всё. Მოჩა, დააცად 15-20 წუთი გამიიღე ჭამე რა. ისე კი მიყვარს. აგე რა ვიცი. მექსიკა. შენიერა ლულია. აბ სიტყვაზე გადაირივნენ მოკლედ. ხან ერთი წედა და ხან მეორე. ეს შენიერა ლულია რა არის? რა ვიცი კაცო. შენიერის ეს არის ბრუნვა. რომელი რაცა. Veni la rulie. Aise. Aia, tu când te-ai stat opt, mă rei, la gama, uite, tu ești atunci, dau cu calda, a gei masu na, oameni sadino. A gei masu oameni sadino, a gei su oameni sadino, hoale muzica, ca ta, tot adre, mă guța, tot asul. Da, gem și dobe, te hla, mă mal video unde tu rame kitua. Da, mi se edit. Aba, hei, am asta țapte, lupa, mi se întore. Droibit, mă mai video de... Gargat!